მეგობრებო, დღეს მე გადავიღებ Minecraft-ს, ეს იქნება პირველი ეპიზოდი და როგორც ხედავთ, ეგრევე village გაიზღა მეგობრებო, ჩემ წინ, როგორც ხედავთ. და უნდა გავგავლოთ ჩვენ ამ village-ს. ვა, რაო, რა? ვა, რატომ ეს ხომ მინდა მოსავალე, ახლა გოლი ხომ მითხრა რომ გოლემი ძმა არ გაიგო და გოლემი არ მეკიდება. იმედია გოლემი არ მეკიდება. მაინინგი ბიჭო. აი მე რო ცუდი ხმები ისმის უკვე რაღაც. აი მაინკრაფტი უკვე მეგობრებო საშიშ მაპებზე რაღაც საშიში კაცი იყო და აი რავი რა, მაგრამ თუ გინდათ რომ საშიში მაპები გადმოვიწერო და ვითამაშოთ მეგობრებო, მაშინ აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და აუცილებლად გააქტიურეთ ზარის ხილაკი. ოკეი. და ეხლა გავლოთ. აი, მეგობრებო, აი ამ სახლში რაღაც იქნება უიჭვილი. აი, ხო ვთქვი და კარტოფილები. ვაშელი. ვაფშე მეგობრებო, მოსავალი რომ არ ხო. გაოძარცვე, ძარცვა. ძარცვა. ძარცვა, ბიჭო. დავაი წავიდა მოკლედ მეგობრებო. დღეს ამ ვილიჯერებს გავლუთავთ და ეს ეპიზოდი ამით დამთავრდება მეგობრებო. შემდეგი ეპიზოდი დაიდება ხვალ. მოდით აქ. მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის მეგობრებო, სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და აუცილებლად გააქტიურეთ ზარის ხილაკი. ახლა კი ნახვამდის.